გამოიცვალეთ რა. სტუმრები გიახათ. აღარ მოგწონთ. ჩიდება შეიძლება ღმერთო. ამაო თეთორი. ამაო თეთორი. სახელითა მამისა და ძისა და სულისა წმინდისა. ჩვენთან არს ღმერთ. ამინ. ეს საოცარი დღე არის. მე ფალევი ცრევლით მევსება, როცა შემოვედი აქ და გურებთ, ხედავთ როგორი თავგამოდებით, როგორი ულანთებულები იცავთ თქვენს უფლებებს, გამოხატავთ თქვენს სამართლიან გულისწყრომას გარკვეულ პრობლემებზე, რომელსაც სამწუხაროდ ჰქონდა ადგილი ჩვენს ეპარქიაში. მე მინდა გითხრათ, რომ თქვენმა აღდგომამ, თქვენმა ყოფნამ უდიდესი შედეგი გამოიღო. ეს წელიწადის განმავლობაში ვაუბრობთ, ჩვენ ვჭობთ, კამათობთ იმის თაობაზე, რომ მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილება, რომელიც იქნება ჩვენი ერისათვის ყველაზე უფრო მომგებიანი. მომგებიანი ყველასთვის. იყოს თანხმობა, იყოს მოლაპარაკება, შეიქმნა საბჭო, რომელიც იქნება საპატრიარქოში, საპატრიარქოს იერარქები, ეპისკოპოსები და მუსულმანური ლიდერები იქნებით ამ საბჭოში, რომ შემდგომში აღარ მოხდეს გაუთვალისწინებელი ასეთი მოქმედებები, რომლებიც გამოიწვევს ასეთ დაძაბულობას და ასეთ ესკალაციას ხალხში. ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მინარეთი აღარ დამონტაჟდება. მაგრამ რა თქმა უნდა, კანონიერება არის კანონი. თქვენ რასაც ფიქრობთ, ის სწორია. მე გეთანხმებით, მე ესე ფიქრობდი დღეს დილით, მე ესე ფიქრობდი გუშინ, მე ესე ფიქრობდი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ დღეს ძალიან ბევრი შეხვედრის მერე მე ვთვლი, რომ ამ ტვირთვა უნდა გაიაროს და შენ უნდა შევასრულოთ ის, რაც არის კანონიერი. ჩვენ უკანონოდ არ უნდა ვებრძოლოთ უკანონობას, უკანონობას უნდა ვებრძოლოთ კანონიერებით. ყოველ შემთხვევაში არასოდეს ბოროტებით არ დაიძლება, ბოროტებას უნდა სიკეთე და სიყვარული, და ასევე უკანონობას კანონით უნდა ბრძოლა და უკანონობა უნდა დაითრუნოს. ჩვენ ქვეყანაში უკანონობა აღარ უნდა იყოს. აღარ უნდა იყოს არც უკანონო მშენებლობა, არ უნდა იყოს არც უკანონო დანგრევა და არ უნდა იყოს არც არაფერი უკანონო ამ ქვეყანაში. ჩვენ გთხოვთ, რომ თითოეულმა ჩვენთაგანმა შევეცადოთ, რომ მოიქცეთ კანონიერად, და მე გვპირდებით, რომ კანონი დაგვიცავს ჩვენ და ჩვენ შევქმნით ისეთ კანონებს, თვითონ ჩვენ ვიქნებით შემოქმედი იმ კანონებისა, რომელმა კანონებმაც უნდა დაგვიცვას ჩვენ. მე ვთქვა მეუფე იაკობს, რომ რამდენიმე სიტყვით მეუფე იაკობმაც მოგვარდოს. ჩვენ გვაქვს მისია მეუფესთან ერთად ჩამოვედით, რომ თქვენი გულის ტკივილი გავიზიაროთ და ეს დღეები, ეს თვეები, რაც ეს უკანონობა ხდებოდა, თქვენთან ერთად ვიყავით და კანონმა თავის სიტყვა თქვა. უკანონო აშენებულს დემონტაჟი ჩაუტარდა, წაღებულ იქნა და ის არის კერძო პირის საკუთრება, ის აღარ დამონტაჟდება, დამონტაჟებით აღარ დამონტაჟდება, მაგრამ რომ არ დაუბრუნო კერძო საკუთრების მფლობელს, მაგის არაკანონიერია. ჩვენ ვიცნობთ, კარგად ვიცნობთ ჩვენ გასაგებია თქვენი არა. ყოველ შემთხვევაში შენდობას თქვით და მასე არასაძახებელი არ გვიკეთებია, რომ ეხლა არ აგვიძახოთ ჩვენ. თუ თქვენ შეთქივათ გული, არა მგონია, რომ რომელიმე თქვენთაგანზე ნაკლებად შემთქიოდეს გული ეხლა მაგ საქმეზე. სიმართლე უნდა ითქვას,
ჩვენი თხოვნა, ჩვენი თხოვნა. ის აღარ აღიმართება, იცოდეთ. გამორიცხულია რომ ის აღიმართოს, მაგის გარანტია, მაგის გარანტია. მოიხსნა და გარანტია მოცემულია. საპატრიარქო მთლიანად პატრიარქი და ჩვენ მაგის გარანტად გგებით. იმას არ ვლაპარაკობ, რაც არ ვიცი. იმის გარანტიას გაძლევთ, იმის გარანტიას გაძლევთ, რომ არ აღიმართება. ვიცით მაგი და იმიტომ. შეიძლება ზოგი რამე ვერ ვთქვათ, მაგრამ ვიცოდეთ, რომ აღარ აღიმართება მაგი. მან, იმიტომ რომ უკანონოდ აღიმართა, სამართლიანად იყავით აღშფოთებულები და სამართლიანად ვიყავით ყველანი აღშფოთებულები, არ შეიძლება ასე. თავს მოხევა რაღაცის. და აწი დავალაგეთ, პირდებით რომ დავალაგეთ. ეს არ არის პირველი შემთხვევა არ მოხდათ. კარგად იცით, იყო ნიგზიანი, იყო თეთრიწყაროს რაიონში, იყო სამთაწყაროში. აქ იყო, ეს არის ყველაფერი ხელოვნურად მოტანილი, რომ გამოიწვიონ, რომ ქართველები ერთმანეს გადავკიდნონ სხვადასხვა კუთხის შვილები. ამას ვერამე ვერ აღირსება, რა ქართველი საკმაოდ ჭკვიანია, საკმაოდ გონიერია და ღმერთის დაგვიფარავს. ვიფიქრეთ, სანამ ან ხოსით ყოდეთ, ან არას, ვიფიქრეთ და რას გეუნებით, თვითონ შეხედეთ და თქვენი გულით გადაწყვიტეთ. ღმერთს მოუსმინეთ და ისე მოვიქცეთ, რომ ღმერთის გავახაროთ და ჩვენი სამშობლო გავახაროთ. ისეთ რამეს არ ამგონია, ან მეუფე მგითხრათ, ან მეგითხრათ, რომ საქართველოს წინააღმდეგ იყოს და რომელიმე ქართველის წინააღმდეგ იყოს.